4 დღე შედა ქართლის მოსახლეობის პრობლემების მოსასმენად. ევე მონიტორინგის გადამღებმა ჯგუფმა გორი, კასპი, ხაშური და ქარელი მოიარა, სადაც 100-მდე ადამიანის პრობლემა მოისმინა. გავარკვიეთ მათი მოსაზრება, რას ფიქრობენ მათ მიერვე არჩეულ ხელისუფლებაზე, რომლებიც მუნიციპალიტეტს მართავენ და თვითეული მოქალაქის ფულს განკარგავენ. შოთიკო სადაღაშვილი და თორნიკე გელიტაშვილი მოგიყვებიან, როგორ მუშაობს ადგილობრივი ხელისუფლება და როგორია რეალობა, რომელშიც მოსახლეობა უკვე დიდი ხანია ცხოვრობს. Საკრებულო დეპუტატს წელიწადია დავეძებ და ვერა ხვდები. Ხალხს უჭირთ, სულ ზღაფავს სოფლის მოსახლეობა. ყველა არჩევნებზე ვკვიდებიან, მაგრამ მე გაკეთებული არაფერი მინახია. აი ეს გათხარეს, რაღაცა მილი ჩააგდეს, დაანებესავი მანქანები ვეძებიან, ბაგაბუგი გააქვს. ეს ხალხის ხმა შიდა ქართლის ყველა მუნიციპალიტეტიდან. Ხმა, რომლის მიწვდენასაც საქაურები ხელისუფლებასთან წლებია სხვადასხვა გზებით და ფორმით ცდილობენ. Karelis municipalitetში მცხოვრებლებმა საკუთარ პრობლემებზე საუბარი ახლა TV მონიტორინგთან გადაწყვიტეს. Თქვეს, რომ არ აქვთ სასოფლო სამეურნეო დანიშნულებისთვის აუცილებელი ტექნიკა. Არ მიეწოდებათ სარწყავი და სასმელი წყალი. Მოუგვარებელია საგზაო ინფრასტრუქტურა და სხვა მრავალი საკითხია გადასაჭრელი. Წყალია ძალიან უხარისხო. Რაღაცები მოყვება იქ. Ნათლელები და ეგეთი რაღაცები მოყვება წყალს. Რა სოფელია? Ზემოხვედურეთი. Პრობლემები იმდენია. Ენა ვერ იყვის იმდენი. Არ არის ტრაქტორები, არ არის კომბაინები, არ მოდის შვილო არაფერი. Იმიტომ რომ სარწყავი არ არის. Გასარწყავებული უნდა იყოს. Როგორ გეკადრება შვილო? Არაფერი ინფრასტრუქტურა არ არსებობს. Araperi, era raion și țara se vops. Ai care li homainți, ca la catituleba. Vervit cu etma cu hrâu, era pers, da debit. Suar opitske, ram de nici gândat. Pășeam domnul Bisaganis, tehnica, ești pirul nebas, e ca ne psihizerti, ca ne arceri și acure, s-o vot, tu n-aș acure, sclefi, rogul, ca ce unde da e. Cum și nebluba de suragat scheteva, mi-e zis, rogul, scheteva. Ai aflat alamazul, vei n-ai ce aflat ce vida, cargat ce ți deba. Avram e ca muscovirul ăsta, dar așa e nebula, e ce-ți fac. Topeși, șuchit pșirat creba, da, ai imis problema, ați clis. S-a smelit clis? Da, la problema are să nu. Nu, se vede, chatul ar avea că te-ai zis că ai chatul ar avea. Romelii s-au prins de ahart. Ortubii, da. Ხაშურის მუნიციპალიტეტში ვისაც არ უნდა ჰკითხოთ მთავარ პრობლემად სასმელი წყლის არარსებობა მიაჩნიათ. Საკითხის გადაჭრის მიზნით ჯერ კიდევ 2021 წელს შემუშავებული პროექტი, როგორც აქ ამბობენ, ჯერ ისევ არ დაწყებულა. Დღემდე არ შეუკეთებიათ ამორტიზებული ქუჩები. Ისევ არ მოწყობილა საკანალიზაციო სისტემა და დაუსრულებელია ის პროექტებიც, რომელიც წლების წინ დაიწყეს. Ძირითადი პრობლემა და ისე და ისე არის წყალი, რის შედეგადაც გზაც არ კეთდება. Ანუ ამ წყალს პირდებიან წლების მანძილზე, თვითონაც კი არ იციან წყალი იწყება თუ არა. Უპატრონოთა მიგდებული ეს ქალაქი მე ასე ვთვლი, უკვე ამ წყალთან დაკავშირებით და გზებთან დაკავშირებით. Სანამ წყალი არ გაკეთდება, გეუბნებიან გზაც არ იქნება. Როდის იქნება გზას, ღმერთმა უწყის. Პრობლემა რა არ არის, უნდა თქვა ხაშურის რაც არის ეგა. Spali, da, da, cuce. Da, am gândit, dar eu sunt gzebi gakete, sra, sra muharis, ce nu-i sopeli. Gândit, canalizația zalian sopeli, sai, da, am gândit, zada canalizația. Hola, zdi di problema. Mi-e magalită, mi-e da ninos cuce, zeb schorob, ormozat hutmeti celia. Da, ormozat hutmeti celia, velodebi, scalzdam, gzas. Schorob, ciuma teleci. S-a dat atharez, gadat harez, gzak, analizația aragoac. Წყალის პრობლემა ზაფხულში საერთოდ არ აქვს წყალი. Პატრონი არ აქვს, არავინ არ გვიყურებს, არავინ არ გვაქვს ეს ყურადღებას. Რომელღაცა კომპანია შემოვიდა და რა ვიცი არ გამ ვერ გააკეთა თუ რაღაცა წავიდა, ეხლა თვითონ სხვები, სხვა კომპანია, სხვა ტრენერი უნდა გამოიმართოს თუ რაღაცა ესეთი და ხო აი ქუჩა გვაქვს საშინე მდგომარეობაში. Განსხვავებული ვითარება არც გორის მუნიციპალიტეტშია. Ადგილობრივები მათ მიერ არჩეულ მაღალჩინოსნებს წლებია ეძებენ. Სწორედ ამიტომ მთავარი რაც ხალხს აწუხებს, სწორედ ხელისუფლებასთან კომუნიკაციის პრობლემა. Მოუგვარებელ პრობლემათა სიაში არ სარწყავი წყალი, ზა და არასაკმარისი სოციალური პროგრამები. Ახალგაზრდები კი ფიქრობენ, რომ მათ არ აქვთ სიურსე, სადაც გაერთობიან და დროს ნაყოფიერად გაატარებენ. Amitom, ისინი ახალგაზრდა მერს ურჩევენ,
რომ კაბინეტიდან გავიდეს, რეალობას თვალი გაუსწოროს და პრობლემატური საკითხები მოაგვარო. ჩემი აზრით უპირველესად ახალგაზრდებისთვის პრობლემას წარმოადგენს კონკრეტულად დაწესებულებების არ ქონა, სადაც ახალგაზრდები მინიმუმ შეძლებდნენ კომუნიკაციას ერთმანეთთან, განვითარებას ინფორმაციული თვალსაზრისით, რაც უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანია ასევე ქვეყნის განვითარებისთვის, იმიტომ რომ მომავალს ახალგაზრდები წარმოადგენთ. აუცილებელია ასევე მათთვის ისეთი ადგილი, სადაც ამ ყველაფრისგან დაღლილები შეძლებენ დასვენებას და ასე ვთქვათ გართობას, რადგან ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ადამიანებისთვის, რადგან იყვნენ მეტად პროდუქტიულები და მეტად გამოსადეგები როგორც ოჯახისთვის, ასევე ქვეყნისთვის. ტრანსპორტირება, რა ვიცი, ამხლა ქალაქში ამხლა ავტობუსები დანიშნეს და უაზრობა ძალიან. ბევრი კი აგვიანებენ, ძალიან აგვიანებენ და რა ვიცი, ბევრი რამე აკლია საერთოდ გორს. მე ვცხოვრობ სტალინის 13 ნომერში. შარშან 9 აგვისტოს რომ მოხსნეს ნავეს სიქვია რუსულად იმას რო იცავდა წვიმას რა. ხო, ნუ იმ ღამეს წვიმა მოვიდა, სულ გაუხრდა, რაც იყო იმ მასალას არ მოუხდა ის წვიმა. ეგრე იყო დეკემბრის ყინებამდე მიგდებული. შიგნიდან გასალესია, როცა გადმოყარეს ეგრე ყველას ყველაფერი რო გადმოყარეს, უთხრეს ისო თქვენი არ არისო, ისო არის სახელმწიფოსიო. თქვენი არის მარტო ბინებიო. აი სახელმწიფოსი თუ არა, რა ამთავრებს? ყველანაირი პრობლემებია. სარწყავი წყალი გაქვთ? არა. ჭებით ვსარგებლობ დენით. წყლის მოტორებით. უნდა ახვიდე ავში, იქიდან უნდა გამოიწერო, მე სანამ შენამდე მოა, სანამ ხები სარგებლობე, ხანის წყიტავს, ხან რა ვიცი. არ არის რა საშუალება და ვინიშდენები არიან დენის მოტორებით მორთხო. დაკრებულო დეპუტატ წელიწადია დავეძებ და ვერა ხვდები. სად არის? ამბობენ თურქეთშიაო. თურქეთში რა უნდა ვერ გავიგე. ტელეფონზე უთხარ რომ შეხვედრა მინდა თქვენთან, როგორმე გადავიდოდი ძევრის საკრებულოში, მე მძღოლმა აიღო, მე ვარ მძღოლიო, თურქეთშიაო, დავრეკამ თურქეთშიაო, დავრეკამ თურქეთშიაო. იქნებ დამეხმაროთ რომ ეს ოსო მუმლაძე შევხვდე პირადად, რომ დამეხმაროს, ნაკოთების პრობლემებია, ვაუჩერები ვერ ავიღეთ, იქ საკრებულოში დაშვებულია დიდი შეცდომები და ამასთან დაკავშირებით მინდა ამ პიროვნების ნახვა. დანგრეული და მიტოვებული გზები, დღეგამოშვებით მიწოდებული სასმელი წყალი და ცემენტის ქარხანა, რომლის გამონაბოლქვის ქვის ხალხის აზრით მათ ჯანმრთელობას ყოველდღიურად ამძიმებს. ამ პრობლემებში ცხოვრობს კასპის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა, რომლებმაც მერიას დახმარების თხოვნით არაერთხელ მიმართეს, თუმცა არაფერი შეცვლილა. ადგილობრივებს ახლა პრობლემების გადაჭრის იმედი აღარ აქვთ და ცდილობენ საცხოვრებლად სხვაგან წავიდნენ, რადგან მათი აზრით ყველა საკუთარ ჯიბეზე ზრუნავს. აი რა გამაია, სამოთხრილი გადათხრილები, აი ვერ გადავხალ, იქ ვერ გადავხალ. სულ დაანგრიე და არაფერს არ აკეთებენ. ლატოკებს ადებენ და დაანებებენ თავს. დიდი ხანია ეგრეა? აი თევდორეს ეკლესიასა ერთ სამი წელიწადი გეგდია, აი ვერ გაივი ვაფშე. აქაც აი ხა, აი ეს გათხარეს. რაღაცა მილი ჩააგდეს, დაანებესავი მანქანები ვიღადადიან, ბაგაბუგი გააქვს. ქვემოჭალაში პრობლემაა, რომ რაღაც ისინი ჩამოხვალთ, რა ქვია, არაბები და არაბულ სოფელს აშენებენ, რომელიც არ გვაწყობს და არაფერს იამონებს. როცა არჩევნები ისა უნდათ, რომ არჩევნებია, მაშინ ამ საწყალ ღარიბ ხალხსა და გლეხ ხალხსა სადაც უნდა დადგებიან. და როცა არჩევნები დრო აღარ არის, მაშინა აკრძალამენ. გაზი გვინდა რომ სოფელში გავიყვანოთ, გაიყვანონ. 2023-იო თუ 25-ში ხეთხართო, რავი, გრაფიკში. რომელ სოფელში ცხოვრობთ? ახალციხეში, აქ კასპის რაიონში. წყალი აქვს კასპში? არ არის და მას ხარა, ხარა, ხარა. ანუ ეს მასშტაბური პრობლემაა? ეგ მასშტაბური პრობლემაა თელ კასპში. დიდი ხნით, ეხლა კი არა, დიდი ხნით. გრაფიკით მოგეწოდებათ თუ საერთოდ არ გაქვთ? საღამოთი მოდის ხომ მეტად დიდი. აჰა, ამ სიცხეში მიხვალ ხო უნდა გადაიდონ. ბაკები გვიყენია, ის გვიყენია, ის გვიყენია და გვაქვს ეგრე რა. გავდივართ იოლა, სხვა რა გავაკეთე. მარაგს აკეთებთ წყლის? ხო, ბაკი გვაქვს დადგული 300 ლიტრიანი, მოტორი მიყერია, დავიტვინეთ რამე რუმნა. წყალი დაწყდება, გადავუკეთავ მერე მოუშვე და არის იმითი რა. ხალხის პრობლემების მოგვარების კუთხით, ქარელის, ხაშურისა და კასპის მერიაში იდენტური მოსაზრებები აქვთ. პასუხის მგებელი პირები თავის მართლების რეჟიმში არიან და გვამშვიდებენ, რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება.
თუმცა როდის ეს არავინ იცის. Რა შეეხება გორის მერს, ვლადიმერ ხინჩეგაშვილმა ხალხი ისევ დაიგნორა და მუნიციპალიტეტში არსებულ მძიმე პრობლემების მოგვარებაზე საერთოდ არაფერი თქვა. Რაც სასმელ შეეხება ზემოხედულაში, ამ ეტაპზე უკვე მიმდინარეობს სოფელში ქსელის მოწყობა, რომელიც არის ძალიან მოძველებული და დაზიანებული. Დაახლოებით სამუშაოები უნდა დასრულდეს სექტემბრის ბოლოსთვის. Ალი არის იმდენი, შეგიძლიათ გადაამოწმოთ. ორთუმლის დედათა მონასტერს, როგორც კი გავცემით, ხელმარცხ გვაქვს რეზერვუარი, სადაც თითქმის ყოველ დღე ეს რეზერვუარი არის სავსე. Რაც შეეხება სარწყავ წყალს, სარწყავი წყლის სისტემა მთლიანად ეკუთვნის მელორაციას. Ეს არის ძალიან რთული პროექტი, არის ძალიან ბევრი კომუნიკაციები. Გზის დავიწროების მიზნით არ დავიწროვდეს, ჩვენ ვაწყობთ მიწისქვეშა სანიაღვრე არხებს. სასმელ წყალთან დაკავშირებით, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, წყლის მომარაგების კომპანიამ, ვისაც ეკუთვნის ეს კასპის წყალი, გამოცხადებული აქვს ტენდერი, არის გამარჯვებული კომპანია, რომელმაც კოსტავაზე ამოცვალა, აი ამ ქუჩაზე, სადაც ახლა ასფალტის დაგება მიმდინარეობს, მოგეხსენება, ჯერ უნდა შეიცვალოს ყველაფერი და ამ შემდეგ მოეწყოს ასფალტი. სამშენებლო სამუშაოებზე პრობლემა, ჩვენი ინფორმაციით მიმდინარე წელს, მოგეხსენებათ, აღნიშნული პროექტს ახორციელებს საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია. Ჩვენი ინფორმაციით ტენდერი უკვე დასრულებულია, ხელშეკრულების გაფორმების ფაზაშია. მანდატ სამშენებლო სამუშაოებს, წყლის სისტემების მოწესრიგებას ახდენს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია. Აღნიშნული ეტაპისთვის ჩვენც ინფორმაციას ვფლობთ, რომ შეჩერებულია სამუშაოები. რატომ შეჩერდა? ვერ გეტყვით, ვერ მოგახსენებთ მიზეზს. ტევე მონიტორინგის გადამღებმა ჯგუფმა შიდა ქართლის მასშტაბით 100-მდე ადამიანი გამოკითხა. Მათი უმრავლესობა კი ადგილობრივ ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებს. Სწორედ ამიტომ ადამიანები ამბობენ, რომ პრობლემების მოუგვარებლობის შემთხვევაში საკუთარ ბრას ხელისუფლებას 2024 წლის არჩევნებზე დაანახებს. იქამდე კი არ გამორიცხავენ, რომ საქმე ქუჩის პროტესტამდე მივიდეს.